ბოლოს რაზე იჩხუბე შენ დასთანან ძმასთან? ყოველ დღე მეუბნება რომ დაალაგეო და მე რო არ ვაკეთებ, მაგ დროს მეჩხუბება ხოლმე. და როგორ ფიქრობ, შენ ხარ მართალი თუ შენი და? ჩემი და. მაშინ კარგად გეჩხუბება რა გინდა. რაზე გეჩხუბა მაშინ შენი და ისეთზე, რაზეც ფიქრობ რომ შენ იყავი მართალი. მე ვარ ტყვარი ყოველთვის. დას რატო ამბობ? მიხავს გაბრაზება. ანუ გიხარია როცა შენი ბრა და არის გაბრაზებული. ძალით გაბრაზებისთვის შენ გადმოგეცემა შაპიტო. კომენტარებში დაწერეთ მანამდე თქვენ ძალით გაგიბრაზებიათ და ან ძმა. ბოლოს დასთან ან ძმასთან რაზე იჩხუბე? ძმასთან ვიჩხუბე ტელეფონზე. აბა რატო იჩხუბე ტელეფონზე? რა მოხდა გამიხსენე. ჩემ ძმას უნოდა ყურება ტელეფონში. მე რო ტელეფონი მქონა, არ ვაძლევდი და თან ვაბრაზებდი. ვაჯავრებდი და არ ვაძლევდი ტელეფონს. ბოლოს შემომარტყა სახლში და ისე აიღა ტელეფონი. როგორ ფიქრობ, ვინ იყო მართალი? შენ იყავი მართალი თუ შენი ძმა? მე. იმა რო შემოგარტყა შენ რა ქენი? გაუთმე? პატარა ძმა გყავს თუ დიდი ძმა? პატარა. ძალიან ვერ შემოვარტყავდი. წარ დიდი სიამოვნებით. შენ ხარ ხოლმე ძირითადად ჩხუბებში მართალი თუ შენი ძმა, ანუ დედა შენი ან მამა შენი ან ვინც გეჩხუბებ მოკლედ. მე. ხარია აი ბოლო ფაქტი, რაზეც გეჩხუბნენ და ფიქრობდი რომ შენ მართალი იყავი. ჩემი მეორე ძმა გავაბრაზე. ბიჭო, შენ თუ გააბრაზე ეხლა მითხარი, რანაირად იყავი შენ მართალი? ხო, ისა მართალი. ის არის მართალი. ხო, ისა მართალი. მოკლედ დაფიქრდა ეს ბავშვი და მე მგონი თვითონ არ ეტყობა. კაი, მოკლედ. შენ გადმოგეცემა აი ეს ულამაზესი შაპიტო გახსენე და ვნახოთ შიგნით რა დევს. ესეთი ულამაზესი მანქანა ამოუვიდა. შაპიტოში შეხვდებით ამ ესეთი რეტრო მანქანების კოლექციებს.